ყიდვა გადაწყვიტეთ. ან გაქვთ ყურადღება მიაქციეთ ხოლმე, რომ ტყვია იყოს, შეიძლება ერთი 10 თეთრით მძვირი, მაგრამ აი თოვლიც დაიწყო. 10 თეთრი ძვირი, მაგრამ რო გადაგიტენოთ რა. და როგორ უნდა ამოარჩიოთ, იყიდით რა ხუთს, რა თუ იყიდება თქვათ რამოდენიმაერი, ყველანაირი იყიდეთ ხუთ-ხუთი, ნახეთ ისროლეთ, რომელიც მერე დაიმახსოვრეთ რა რომელი ფირმაა და ეგ ექნებათ. ეხლა ნახეთ, ხელში მიჭირავს, ეს არის სულ ხის, მაგრამ არის ძალიან მსუბუქი რა. იტალიანო. <laughs> ნახეთ, სამიზნე რანაირი აქვს წინ კორა, ძალიან ისეთი რა ვიცი რა, ძველი თოფია, ძველი თოფი როგორ, აი ძველი თოფის სტილშია გაკეთებული. ჯერ ეს ნახეთ რა მაგარი რაღაცაა. ესე იგი ეს აი აქ ეს არის ამოჭრილი კონდახი. და მერე ეგეთი რაღაც უყენია რა, ეხლა გავხსენით. და შიგ არის აი ესეთი ზეთიანი ჩხირი, რაღაცის დასაზეთად. შეგინდ ბამბასავით არის რამე. და როგორ აქვთ ეხლა ტიპებს მოფიქრებული რა. ესე იდება და ამას მერე შიგნით ჩამოქაჩავთ, აი ჩაჯდა შიგნით. თოფის ესეთი რამ პირველად ვნახე, თან როგორ აქვთ ტიპებს მოფიქრებული რა, თან.